Moge sam lebit. Dáma džobot. Nehor bača od išarija. Moge da utvom ijam. Da, da je sari morigi. Rigit me utxe podcasti. Cota, še gogu ijan da. Eze, tatu ešte uli grafi. Izdalian da tatu uli grafi digu aks, magram. Ez, pupune baši cxore bi megre lebis isa. Adamia nevi rom lebis axal gazde bi ane da tam pupune baši cxore ben. Nesi marti va dara. Troro gamuna hondo podcasti zikati. დღეს როგორც ტრადიციისამებრ დავწყებ საუბარს გასული კვირის თავარ კინოსიახლეებზე და უფრო აქცენტი ტრეილერებზე არის. ამ შემთხვევაში უფრო გაგვიმართლა მე მგონი წინა პოდკასტიდან განსხვავებით, როცა დიდი არაფერი ფილმების ტრეილერები არისო. ამ ფილმებიდან მე მგონი ყველაზე შთამბეჭდავდა ყველაზე დიდი მოლოდინი მაგბეტის მიმართ მაქვს პირადად მე. Ну, ეს მაგბეტი არის ჩემი საყვარელი პიესა შექსპირის და მაგრამ ანუ ის პონტია მაგბეტს აქვს უკვე ძალიან კაი ეკრანიზაცია პოლანსკის მაგბეტის სახით რა. ან ეხა ეს ახალი მაგბეტი ტრეილერის მიხედვით ისეთი ჩანს ლამაზი და ატმოსფერული, მაგრამ ამან უკვე ის არის რამდენად კარგია, კარგად მოახსენე პირველ წყაროს ადაპტაციას. ანუ შექსპირის ადაპტაციის პრობლემებს ვუყურებ ხოლმე, რომ ზუსტად იგივე ენით გადმოაქვთ რა. ხო და რამდენად კარგად მოახერხებენ ამ ახალ მაგვეჩი, რომ ან თუ მოკლედ ისევ თუ ტვინი მოიწლა იმითი, რომ ისევ შექსპირული ენით და მე-17 საუკუნის ლექსიკით მე წავიდა მთლიანი ფილმი, რა მე აღარ მისწორდება რა, უკვე ძალიან ამოსული არის ყელში ერთმანეთთან. ახალს დაჟენ მოდერნიზებულ ვარიანტშიც რო ეგრე ბაზრობენ ხოლმე, ეგ განსაკუთრებით ნერვებს მიშლის რა. მაგრამ ეს კაი არის, მოდერნიზებული რო არის და ისევ ძველ სეტინგზე რო არის, თან პერფორმანსების პონში იქნება ჩემი ეს ყველაზე კარგი, ვიდრე უფრო როგორც სიუჟეტულად რა. ანუ ენა მე ამ შემთხვევაში მაინდამაინც დიდ პრობლემად არ მიმაჩნია. შენ საყვარელი პიესა და ჩემი ერთადერთი ნაშრომია შექსპირის, რომელიც საკითხული მაქვს და ჩემ და გასაკურად ენა მაინდამაინც რთული არ აღმოჩნდა. რთულზე არ ვარ. ანუ მე მგონი კინოსთვის არ არის რა ეგენა რა. გააჩნი მე მგონი ამ სიტუაციაში, როდესაც ახოდო არ არის გათანამედროვებული და თავის ორიგინალურ სეტინგში მიმდინარეობს მოქმედება, ენა შეიძლება მოუხდეს კიდეც, მაგ ანუ შეიძლება ამ ეკრანიზაციაზე ენა მოუხდეს კიდეც, მიგონებს რომ რაღაც მეუმრული დუხი დაკრავს თელ ფილმს და შექსპირის ენა მე მგონი იდეალურია ასეთ სიტუაციებში. ფასბინდერ კაი მაგბეტი გამოვა. ამ ისეთი რა. ფასბინდერ კაი მაგბეტი გამოვა. მუჟიკი გარი მუჯიკრული მუჟიკური ესაა და სამსახიო ანსამბლი რაღაც დიალოგი ჩანს ჯერჯერობით. ეი ალბერტ, ჩვენ ყველაზე მეტად რაც მაინტერესებს მაგოჩი, როგორ იქნება სიკვდილის სცენა. ამ მაკვეტის თავის მოჭრის თემა როგორ იქნება გადაღებული, იმაში პოლონსკისთან ძალიან შეკარნა და გადაღებული, პროსტა ძალიან ეთყობა რა, როგორ აკაკეთებული რა 70-იანების ან 50-იან მოხსოვს და ან ის არის რა, თავ მოყვთ ესე რა, როგორ არის იმენა რო უყურებ ხვდები რა კამერის ქვევით, ან პროსტა კაცები ფარებული რა, რომ ამის ტანი არ გამოჩნდეს რა, ან ნამდვილი ადამიანის თავი არის რა, ანუ ესე დეკორაცია რა თქმა უნდა. Ну აქ უკვე მე მგონი დღესდღეობით მსგავსი პრობლემა არ შეექმნება, ანუ ხომ რამდენად სტილისტურად კარგი იქნება რა, რამდენად გემოვნება ეყოფა რეჟისორს, იმიტომ რომ ბევრი არაფერი არ სტრესორს ხო გარდა იმისა, რომ Snow Sound Murders-ს არ გადაღებული, რომელიც ნუ დაძაბულობის ხრო კაი ფილმი იყო, მაგრამ აი მეტი ისე განსაკუთრებული ვარ და გამახსოვრდება და არა. ტრეილერმა ზუსტად თავისი სტილისტიკური მომაწონა თავი ესთეტიკით, ანუ და ტრეილერი ძალიან შეკარნი არის, ისეთი არის რა. თან თელ ტრეილერს ფონზე რომა Hell Macbeth რაღაც ძალიან ხოდავს რაღაც საბრძოლო კიჟი არის და მაგრამ ასწორებს და ძალიან კაი არის მარიონ კოტიარი. მარიონ კოტიარი ძირთად არის ხოლმე სულ ესე დადებით პერსონაჟები, დადებით ქალს თამაშობს რა. Dark Knight Rises-ში ძველი ფილმი კაი როჟა არის და უცებ ბოლოს აღმოჩნდება რომ ანა ბოზარია და აქ იმენა თავიდან ბოლომდე დედა მოტყუნულის ერთი ქალი რო უნდა იყოს, იმენა ბოზური ის ძალიან გაასწორებს რა, ბიჩი ფეისით რო უნდა იყოს ცულება იქნება კოტიარისთვის და მგონი არ იქნება რთული. ხო, კოტიარში განიქალი არის როგორც სახიობიც და როგორც ქალიც.
ანუ ერთადერთი ამ პროექტში რაჩელება იმედია გაიხდის. ანუ ტრეილერში საპირისპიროს აკეთებს გახდა კი არა, რაღაც მეგრელი მგლოვი არის ქალისავით. აცუია. ნუ ერთადერთი რაჩელება H-ს იწოდებს პროექტისადმი არის მისი რეჟისორის ნაკლები გამოცდილება. სხვა დანარჩენი რომელსაც უკვე SS-ის გრიდი აქვს მინდობილი რომ გადაიღოს. სხვა და შორის ანუ ტრადიცია უნდა დაარღვიოს და ვიდეო თამაშის მიხედვით ნორმალური ფილმი გადაიღოს მას და დუნკან ჯონს აქვს ეგ თესკი ანუ ვარკრაფტი. სხვა შორის ვარკრაფტის ტრეილერი დაიწყე, იცი? რომელიც რაღაც არა არა, ახა ხო ანუ ახალი ტრეილერი დაიწყე რაღაც ეთიკურის თემ ხო რაღაცა საშინლები ხარისკით არის თან ტელეკრანზე რაღაც ციფრები არის რა, მაგრამ მე მომეწონა სხვა შორის ამ პირველი ტრეილერსაც და პირველი ტრეილერსაც და იქ მაშინ ის ზანყლეობა იყო, ის ზანყლეობა იყო, ტრეილერი რო იყო, ხო ის ნაცარ იყო, ეს პროსტო სიუჟეტის ნაწილი რო იყო და არა ტრეილერი, მაგრამ ეს ახლა რაც დაიკა საკმაოდ შთამბეჭდავი იყო და ისევ გამიჩნდა იმედი მაგ პროექტის მიმართ. მაგრამ აი Assassin's Creed-ით საინტერესო ამ Justin Curcell-ს არის ის საინტერესო რომ როჟა იღებს შექსპირის ადაპტაციას და უწებიებს მე ვიდეო თამაში ადაპტაციას. მაგრამ ამავე დროს შექსპირის ადაპტაციას ორივე გან ფაზბინდერით. ფაზბინდერი არის ისტორიული დრამა, ასე რომ ვთქვათ, ანუ Assassin's Creed-ში ახლო აღმოსავლეთში ვითარდება მოვლენები. დიდი მოყარული არ ვარ მაგ თამაშის, მაგრამ უამრავი ან სამაროდ მაგბედი მიგვახვედრებს რამდენად ექნება ტრაკი Assassin's Creed-ს რო кай იყოს რა. კი, სეტინგით და რაღაც ატმოსფეროთ ნამდვილად. კარგი, მაგბეტი 1 მოვიშოვეთ. ახლა საერთოდ პრობლემას, რაღაც ბოლო წლებია სახალხო ფილმების პრობლემა არსებობს. ბოლო წლებია კი არის, მაგრამ ბოლო წლებულები, ბოლო кай სახალხო ფილმი რომელია? გახსოვს ეგეთი რაღაც? არც მე, ერთხელ გამიშთა სურვილი მის ნახვა. ანიმაცია რომ არის რაღაც სიზმრის მსხვილები თან რაღაც. მაგის მაგაზე იყო ძალიან თესლო Guardians of the Galaxy-ზე აერია იმას. მე იმან რა კინოთეატრში რა გამშვებს და გაუშვა ეგ Guardians რა ქვია მაგას რაღაცა Guardians ქვია რა მაგასაც რა არა Rise of the Guardians ქვია რა ეგ გაუშვა გამოყლევდა გამარტა ბოლოს 20 მინუტა სახალხო ფილმის ნახვა ეგ იყო მეტი არა მეტი სრული არ გამჩენი არაფერზე ხო და მე მაგრამ მე მასაც სახალხო ფილმი და რაც გამოცხო ყველაფერს უყურებ რა ბოლო მოლოდინი რაზეც ხონა, აი ყო ფრედ კლაუსი და ეგეც ყველა გამოდის. ხო, ის არა, ვინც მონა თამაშობს. მან და ერთი ზატოში კარდი სცენა. ანონიმების კლუბი არის, ანუ ანონიმები არიან ისეთი ანონიმები, რომელსაც ყავთ ძმა, რომელიც თესლი და ცნობილი და პოპულარული როჟარ და თვითონ ვერ შედგნენ რა. და მან წრეში ზიან იმეს რა ქვია. ალეკ ბოლდუინის ძმაზის. ერთი ძმაზის მარტო ალეკ ბოლდუინის. ხო. ბილი მე მგონი ბილი ბოლდუინი. ალბათ ხუთნი არიან მე. ხო მაგათ დედაც. ყველა ერთმანეთს როგორ გავს ბიჭო? ეგზის ტალონეს ძმაძის ტალონს მაყავს. კი და როგორ გავს ისი შეჩენა? იმენა ხო ბანძის ტალონე არის რა. ბილ კლინტონის ძმაძის და რაღაც და იმენა რო ზიან და რო ტირიან და იმენა რაღაც რა მე ვერაფერი ვერ მაგზე ჩემი ძმა თესლი არის და აღარ აღარ ვახსოვარ და ჩრდილში ვარ მე ამის გამო და მანდა ყოველს ის ბილი ბოლდუინი რა იმენა სიბრაზის შემოტევები აქვს რა და იმენა ალეკ და ხავის და რაღაცა მაგაზე მაგრამ კაი ხო რეალურად არ მე კარგი 2000 მე მგონი 8 არის ანუ აზე ხარ ხო და ანუ რეალურად მე იმენა კარგი საახალწო ფილმი რა რომელიც პახოდუ გასართობია და პახოდუ ქრისმას სპირიტს გაძლევს და кай сентиментები აქვს და განწყობას გიქმნის და რაღაც აფხულშიც რო ნახო ახალწელს განდომებს რა ეგეთი მოსახე Christmas vacation როგორი ის იყო ერთობა იგრძნობა და ეხა აი Christmas vacation ის მე სვეჩი ანუ Christmas vacation-ი არის თუ ზუსტად მოხს 98 წელს გადაღებული ფილმი რა ანუ ამდენი ხანი არის ადამიანის მნიშვნელოვანი ტრადიცია ზოგადად საახალწო ფილმები ძალიან შიკარი რაღაცა არის ან ძალიან ჩაჯმული აქვს რა ანუ აი Grinch-ი შეიძლება კიდე რა მიიჩნიო რა საკაიფო რაღაცა და ჩვენი ბავშვობის ფილმია ბიჭო. ხო, ანუ Home Alone-ი რა, ანუ ეგენი უკვე არ ითვლება რაღაც ამარცლეულის ფილმებად რა. ხო და მაგოჩი იმედი გვაქვს რომ ეს ახალი ფილმი რომელსაც ქვია Night Before და პახოდო მეორე სახელი წარგს X-Mas. სა თამაშობს ძალიან კარგი კომანდა Seth Rogen-ი. ნუ მესამე კაცს ვერ ვიტყოდი რა, კაი კომანდა. მინა მესამე. ის Falcon. აუ. ენტონი. აუ, როგორ მეძღება ეგ კაცი. არც ქარიზმა არ გააჩნია არა. სავალდებულო შავკანიანის როლს რომ ასრულებს. ეს სამი ძმა კაცი ერთი ხომ იყო შავკანიანი. ოღონდ ასე Pain and Gain-შიც ეგრე იყო. იმენა მასტი მომყოლი არის. თავმოყარეობა არა აქ შეჩემა.
ჯო, რა თავმოყვარობა ფუფუ, ძლეზე არ კიდია. ხოდა მოკლედ ესე იგი ტრიო არის სეთ როგენი, ჯოზეფ გორდონ-ლევიტი და ენტონი მეკი და მოკლედ ტრადიცია აქვს ამ საძმაკაცებს რომ ყოველ წელს აღნიშნონ გრანდიოზულად. ხო რა, ანუ საუნის მაგივრად ესენი რაღაც თეს წეულებებზე ჩითავენ და ეს უნდა იყოს ყველაზე გრანდიოზული, რაღაც ამ ფილმში რასაც აკეთებ, ყველაზე გრანდიოზული ახალი წელი უნდა იყოს ამ ცხოვრებაში და ევან გოლდბერგი არის სცენარისტი, სეთ როგენის პაზერნიკი, რაც გარანტიას იძლევა იმს, რომ კარგი გაგებით პახაბნი და შავი იუმორი იქნება და დიდი იმედია რომ სასაცილოდ და თავი რაღაც სენტიმენტალურია. ხო და ანუ ამ თავი ეგაა, რომ გარდა იმისა, რომ ეს სავარაუდოდ იქნება კაი კომედია, რამდენად შეიძლება რომ იყოს კარგი საშობაო ფილმი, რომელიც ახალ ტრადიცია როგორც რაღაც თავის დროზე It's a Wonderful Life იყო და ну дрейс дрейсობით საქართველოსი არის home alone და ადრე იყო ლოგი პარამ ეგეც რაღაც ახალ ახალს ლოგი პარამ ახალ საქართველოს ну რაღაც ახალი თაობისთვის ეს ფილმი გახდება ეგეც საკუთო სადაც იმედი ყო ყოველ შემთხვევაში ამის რეჟისორი ვინ არის თქვი ხო მე მგონი არ მახსოვს ეო კონვერგია სცენარის რეჟისორი არ მახსოვს და მე სამ ფილმი არის ჩემ მე რასაც უწელს რასაც უღალდები მე მგონი ყველაზე მეტად ეს არის და რაზეც დამეჯვა თუნდაც აღშეარების გამო მაპატი იორგოს ფუშენ გვარი აღარ მაქვს მაგ რეჟისორს მოგეთ კაი პერძენი რეჟისორი იორგოს ლაპაპოტუსისი გვარი არ მაქვს სამწუხაროდ მოგეთ ეს აგაც რომელსაც გადაღებული დოქტუსი ალფსი და კიდე ერთი ფილმი რომელსაც ახელს არ მახსოვს ისეთი რეჟისორი არის რა ვიზიონერი და ძირთაც სიუჟეტი აქვს ისეთი რა, ამ დრო შეხედავ და იდეაში არის მარტივი ისტორია, მაგრამ იმდენად უცნაურად არის მოყოლილი, რომ ანუ ძალიან არა ტრადიციული რაღაცაა. ხო, აქ რა ხდება, რომ უთხრათ შესანახერა ტრეილერი, კოლინ ფარელი არის სადღაც სანატორიუმში, სადაც უნდა მონახოს, ანუ მოგეთ არის სიყვარული, ხო, ანუ არის რაღაც ახალი სოციალური წყობა. სადაც ადამიანი ვალდებული არის, რომ კონკრეტულ ასაკამდე მონახოს თავის მეორე ნახევარი. თუ არა და გადაიქცევა, თუ არა და უნდა გადააქციონ ცხოველად, რა და რა ცხოველად გადაიქცევა, ამის არჩევის საშუალება ეძლევა თვითონ ინდივიდს, რა. მაგრამ კოლინ ფარელი უკაკუნებს მაგასაც, როცა უკვე დრო არის, რომ იპოვოს ქალი და აქვს ეგ დავალება, რომ ან უნდა იპოვოს სიყვარული, ან უნდა გადააქციონ ლობსტერი. რა შეზღუდულ დროში უნდა მონახოს თავის მეორე ნახევარი, ან თავისი არჩევანი, რომელიც ლობსტერია. ლობსტერზე გამახსენდა ფრენჩი სერიალი, რომელიც ყველა საფუძვლად ბაჩოს გარდა. არის ეგეთი რაღაცაც. ფიბი ამბობს, რომ როსს ეუბნება, რომ შენ და რეიჩელი ლობსტერები ხართო რა. და რატო ლობსტერები, ანუ მთელი ცხოვრები ტყავთო ერთი პარტნიორიო რა, თავის ხელებს კლაჭებს ჩაგილებენო ერთმანეთს და ესე დაბუდიალობენო. სხვის დიხელა რომანტიკა ქონია მაგ პლეიერს და არ ვიცი შეიძლება ამ რეჟისორსაც ნამახი აქვს ფრენჩი სერია. ო ინსპირაცია შეიძლება ეს. ანუ ინტერესს იწვევს ბევრი ასპექტი. პირველ რიგში ეს სიუჟეტის ძალიან არაორდინალურობა. მეორე სამსახიობო ანსამბლი რომელიც ძალიან ინტერნაციონალური არის. ამერიკიდან ყავს კოლინ ფარელი, ჯონ სირელი, საფრანგეთიდან ლეა სეიდუ. ნუ აგრეთვე რეიჩელ უეისი, დიდებული ბანოვანი რეიჩელ უეისი, ნუ ეს ამერიკიდან აქვს ის მე მომი, ხო? კი. შარლოტ გინზბურგიც არის, თუ არ მახსოვს. აა შარლოტ გინზბურგი შეიძლება იმიტომ გონია არის, რომ ძალიან გავს ესთეტურად ტრეილერი ანტიქრისტეს. მაგასთან ტრეილერზე შეიძლება მაქენა მგონია რომ ეს კოლინ ფარელი კარგად თამაშობს საცოდავ პერსონ ადამიანებს. კი, მე სუეჩს უეგრე უნდა ითამაშოს, რა მე რა დაანძრეული ვარ ეგზისტენციალურად. ეგეც როდეს ბევრად კარგად თამაშობს თვითონაც ეს მატჩო მასტებს რა, იმე და სამოვერენი როდეს. თუ დათქდეს მეორე სეზონში მე მგონი კომბინაცია იყოს საცოდავი ეს მასტი. კი, და თან ის იყო, თან ეს იყო და საბოლოოდ სუეთექტივი. თან ის იყო, თან ეს იყო. ვის შეიძლება კი გავაკეთებდით ძალკი, კაი გამოვიდა და მე მეტრო მინდა რომ ვიბაზროთ ასკუთ ნაწილზე. ო, შემდეგ პოდკასტი მე არ ვაპირებ ყურებას, მაგრამ შეიძლება ბოლო სერიაზე კაი კაის გავშლით ის. ხო და ანუ მოკლედ ლობსტერი არის იქნება ჩემი არის წლის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ფილმი როგორც ვიზუალურად ისე შინაარსობრივად
Всё, ეგა. შემდეგი ძალიან საინტერესო ფილმი. შემდეგი საინტერესო ფილმი რომელს მე დავაჭრა საკუთარ სექსუალობაში. მე მინდა ედი რედმეინის მოთხოვნა მას შემდეგ. რაც ნახე დენიშ გერლის ტრეილერი, რომ ფილმის რომელი ტომ ჰუპერის ფილმია, ტომ ჰუპერი არის რომ King's Speech-ისთვის აიღო დაუმსახურებელი ოსკარი, მაშინ როდესაც დევიდ ფინჩერს უნდა აიღო social network-ისთვის 2010 წელს, 10 წელს ან 11 წელს. აა მე მაგის მე გადაიღო Les Misérables, რომელიცაც ღირსეულად არ მიცეს ნომინაცია და ეხლა ის დენიშ გერლს იმის უღამში ალბათ რომ მიცემ ნომინაციას და სავარაუდოდ მიცემ, იმიტომ რომ ისეთ სენსიტიური თემა არ თან აკადემიისთვის პირველი ტრანსგენდერი ქალის ისტორია თან ისეთ სამსახიობო შესრულებით როგორც ტრეილერში არის ედი რედმეინი სასწაულშობა და უკვე მგონია რომ სასწაულით ედი რედმეინი მაგ ბაჩოს მოანდომა საკუთარი თავის უკვე მგონია რომ შარშან აშკარად მაიკ კიტონის უნდა მიეცათ რო წელს ამისთვის მიეცათ უფრო მეტად დამსახურებულად. არა, ამ წელს ბიჭო კაცების ხრივ არის ძალიან თესლი კონკურენცია რა. ანუ ხა აქ ედი რედმეინი გამოხდა, იქ მერდი კაპრიო გამოხდება, ჯილენ ჰოლი. რედმეინი შარშან არ მიიღო ოსკარი. ხო და ან მაგას გეუნები რა. საოცრად რაღაც ხوان ვიქ ტომ ჰენგზე მოხდა ბოლოს რაც მახსოვს ეგრე ორი წელს ეძებ ვიღაცას მისეს მაგ ხონ არ ვიცი რა შემიძლია სხვა წელს ეგ ფილადელფია ფორესტ გამპი. და საწე მიიღო ახლა. ა ხო და მოკლედ ან რეალურად ფილმი, მაგრამ კიდია თემატიკაც, მაგრამ კიდია ისტორიას ჩემს დიდად ინტერეს არ იწვევს, მაგრამ ნუ ამ ფსორტებიდანა ედი რედმეინი არის ისეთი წესლი ნაშა. ну, რავი, წლის ყველა სექსუალურ ქალ პერსონაჟს მე დავსახელებდი ედი რედმეინს უკვე, იმიტომ რომ ანუ გამოღლევდი. მე ვეტყვიო, კიდია, ჩემთვის მაგარს დავაძრევდი იმენა. საკმაოდ, აი, რაც საკმაოდ საინტერესო თემატიკაა, თან იმის გათვალისწინებით, რომ კესის გადაკეთების ოპერაცია კეთდება მე მგონი მე-19 საუკუნის ბოლო, ანუ მე-20-ის დასაწყისში. სადაც არ მეკონა რომ ეგ პონტი იქნებოდა, ანუ პენიცილინი მოგონილი არცა მე მგონი მაგ დროს, ანუ რას აპირებენ, როგორ აპირებენ, საინტერესო ახალი იქნება. თან ტრეილერში იმაზე ვიღადავი რომ განა რაღაც ფარულად არის ეს, ანუ სოლი აღმოაჩენს მასში ამათ, ან სოლი უბიჭებს. ხო, აი მე მანდგონია რომ ძალიან ჩაიჯოს იმაში რომ იქნება ძალიან ჟგუნტიანი ნიკოლას პარკსი რაღაცა რა. ჟგუნტიანი იქნება რა თქმა უნდა, ანუ მაღაზე 2000-ზე არასდროს. ხო, მაგრამ ძალიან ჟგუნტიანი იქნება რა. როა მე ნაი იმიტეიშენ გეიმი რაც იყო რა, გონია რაღაც ისტორიულ დრამას უყურე გზას დაუვიწყებულ გმირს მაცნობენ და უცე ბოლოში იჩნება რომ აი it's okay to be gay და ბრუნო გამოდის ეჭე მეთქი რა შვებით მაგის დედაო ბავშვს როგორ აუხსნა ბიჭო მეთქი ესეთი რაღაც მაგრამ it's okay to be gay ა მოგელ ამ დენიშ გერლი ერთადერთი ამ რედმენს რა გამოვიდა ამ პროექტზე ერთადერთი რაც თქვით მნიშვნელოვანი იყო რომ ბაჩოს რედმენს მოთხოვნა და სხვა არაფერი არ გიქვი ანუ რა მეტი რაღა გინდა შეჭე მე დანო ეს ამ თავარი ერთის მიზი და მიგვიზი და ამ ტრეილერმა და მე დიდი იმედი მაქვს რომ სქეს რო გადაკეთება ნედი რედმენი ხავად გადაკეთებული ძუძუებს გამოაჩენს და მე დავსკრინავ და დავანძრე მე მგონია რომ ნედი რედმენი მოხვდება მაგ ოპერაციას რომ დაუკეთებენ ანუ ჯერ ძუძუები არის კაი. ბოლო ტრეილერი, არ ვიცი რატომ ამთავრებთ ამით, მაგრამ არც ისე საერთოდ არ უნდა დავთმზეს ახლა. აი, სხვა რა, ანუ რომ აიტეხა და ხო რა, ანუ მაგრამ მე ვიტყვი ერთ ან ფილმი არის კონკაშენ, ხო? უილ სმიტის განცირული მცდელობა რომ ნომინაცია მიცენ, მაგრამ აი ბოზის გაზრდილი ვიყო. ჩემი დედა შეო, ეცი თუ უილ სმიტს მიცენ ნომინაცია, არ მაინტერესებს. უსმის ამყალეობაში ნომინაცია სამწე იმ ესე როგორც ცენტი აქვს უსმის როგორც ბიჭო ძალიან კრახაბორია შეჩემა იმე თერჯოლელი კაცი გაიჩი და უსმიტი კი არა რაღაც მეთქი შენი ხო და მოგდან ფილმი არის აი იმისთვის შექმნილი უსმიტმა მიიღოს ნომინაცია რა მაგრამ არავინ არ მისცეს როგორც ნომინაცია იმიტომ რომ პროსტა ტირიქს რა და თან ამ ბოლოს ხანებში ხო გაიბანდა კარიერა თან ამ ტირილით ხო ბოლოს ეგ 7 pounds-ის იგივე უნდა და დაყალე ხო დააჭენეს ხო შეიძლება ბუზზეც არ მიცეს და ჟინომინაცია ხო და ეგრევე დაიწრევა 7 pounds-ზე ნამდვილად არ უნდა მიეცათ აი ჟინომინიან ფულზე თუ აპარაკობთ ბოლო 10 წელს ერთად ყველა ჟინომინიანი ფილმია კი ბატონი მაგრამ ამ შემთხვევაში რატომ უნდა და ლაპარაკი ამაზე რამდენიმე თვის წინ ოდესაც სონის იმეილები დაიხაკა ცნობილი გახდა მიმოწერა ამ სონის პროდიუსერების ანუ ერთმანეთში Spider-Man-ს დასლაპარაკობდნენ და თავის ყველა პროექტზე. ამ პროექტზე საუბარი იყო რომ ანუ ფილმში რა ხდება.
ნუ რეალურ მოვლენებზეა დაფუძნებული, ექიმზეა, რომელიც აღმოაჩენს, რომ ამერიკულ ფეხბურთში რაღაც როდესაც ეს დიდი მუტროკები ერთმანეთს უტყამენ თავსულ ანუ შეჭამშე აქვია მაგას ეჯახების დროს, ანუ უნვითარდებათ რაღაც იშვიათი დაავადება, რომელიც იწვევს მაღალ სიკვდილიანობას ამ ფეხბურთის მოთამაშეებში. ანუ რაღაც ახალი დაავადება არის, რაღაც სინდრომია, რომელიც გამჟღავნება რა თქმა უნდა ფეხბურთის ფედერაციას, რომელიც ყველაზე დიდი სპორტია ამერიკაში, მარტო ამერიკაში, არ უნდათ. და ამ სონის იმეილებში ეწერა, რომ ყველანაირად შევეცადოთ, რომ ამ ფეხბურთის ფედერაციის ანტაგონიზაცია არ მოხდეს. ანუ რეალურად ფილმის მთავარი სათქმელი, რომ ამ კაცმა ეს აღმოაჩინა რაღაცა, მეორე პლანზე იწევს და უბრალოდ დრამატული მოვლენები, რომ აი ეს კაცი რა მამაცი იყო, რომ უკან არ დაეხია კორპორაციის წინააღმდეგ. ეს იწევს წინა, თვითონ კორპორაცია რომ ნაბოზარი არის, მაგას ეხავ რა თქმა უნდა. ზატო კეთილი ზანგია. კეთილი ზანგია რა თქმა უნდა. მოგლედ ამის თქმა მინდოდა რომ რაღაც პონჩი, ანუ ა შენ გაინტერესებს ამითი, მე მაინტერესებს იმით რომ უსმის არ მიცემენ ნომინაციას. არა, არ მიცემენ ნომინაციას ჩემი აზრით, პონდი არა. კაი, მეტი ტრეილერები მე მგონი არც ყოფილა, ასე რომ მოკომარდა ტრეილერები. კი, მოკომარდა, ასე რომ გადავიდეთ ცოტა უფრო მასშტაბურ თემებზე. როგორც ქშევია ხოლმე, ვისაუბრეთ როგორც მინიმუმ ერთ სერიალზე, მაგრამ დღეს ორ სერიალზე, ერთ-ერთი მათგანი არის ანიმაციური, რომელსაც დარწმუნებულია თქვენი უმეტესობა უყურებს, ესაა რიკ ენდ მორტი. რიკ ენდ მორტის მე უყურებ ორ დღეში. კარგად გავატარე სამსახურში დრო. ანუ რეალურად, აი მე მგონი წინა პოდკასტზე წინასწინაზე საუბრობდით, აი ისევე ანიმაციურ სერიალზე, Over the Garden Wall-ზე. ეს რუსულად ხვანერის ანიმაციური სერიალია, მაგრამ საშუალო დღეს უნდა PM-ი გაიჩნდა დიჯიტალზე. იმაზე Over the Garden Wall ნახე თუ გვირჩია ვიღაცა. Over the Garden Wall გვირჩია თუ ის გვირჩია? Over the Garden Wall. Adventure Time თუ გევასებოთ Over the Garden Wall ნახე თუ არ მე ერთმანეთს კავშირიც ვერ მოვწვირა შუაში. აა ერთი შეგნელები ყო. ერთი ის შეგნელები ყო. ხო, მაგრამ ანუ Adventure Time თუ მოგწონს, ეგ არ ნიშნავს რომ Over the Garden Wall მოგეწონა, იმიტომ რომ ყველა იმენ რადიკალურად განსხვავებული პროექტია. ო, არ მოხსნა Adventure Time, ასე ვერ აფსო ვერ თქვი. მაგრამ Rick and Morty, ანუ ბოლო წლების ასეთი ყოველ ისე ეგ თუ ისე, ანუ რა Doc Brown-ზე არის და Doc Brown-ის მიხედვით არის შექმნილი. აშკარად, ანუ არ უნდა მაგას, მე მგონი ბევრი ფიქრი. აი ესეთი ყოველ სასაცილო ანიმაცია, რაც ბოლო წლებში გამოსულა, წააგავს საკმაოდ ფუტურამას წააგავს, მაგრამ მე მგონია, რომ ძალიან ჟუტკია. მე არ მეჟუტკება იმის გათვალისწინებით, რომ არა აშკარად ბავშვებზე გათვლილი, ანუ ზასულ ადამიანებზეა გათვლილი. ქართულ ნეტვორკის ხო არის? არა, Adult Swim-ისა. ანუ თავიდან მეც რატომღაც ეგ მეგონა, მე მგონი შემითხარი და გამოვყლევდი. მე რო პილოტი უნახე, იმენა მეთქი ამათში ხო არა? რომელ მომენტზე თქვი ესე ეგა? ესროლე ამათო რომ მოძდებენ ამას ახალ ტარაკანი ჯაისკაცებს და ესროლე რობოტები არიანო რა, რომ ესროლე რომ ზედა კირილს რომ იწყებს და ოკეი ბავშვებს რას ანახებ თქვენი დედა? არა, მე იმაზე გამოვყლედი შეჩი მაის ტრაქში რომ ტრაქში რომ იმებს აკეთებინებს პროჭით რომ უნდა გადააზიდნოს რა თესლები რა და იმას რომ მე პროჭი გაეხსნება და რომ დაჭკვიანდება მაგით და მე კონვულსიებში რომ ვარდე მეთქი რა ხდება ბიჭო? მე ბაბუაშვილი შუ ტრაქში ტენის თესლებს გა მე. არა, ანუ ჩვენ და საბედნიეროდ არა საერთოდ ბავშვებზე გათვლილი და თქვი სასაცილო არის, ფსიქოდელური ვიზუალითაა გამორჩეული, მრავალფეროვანია თავისი ისტორიებით და ანუ ბევრი სხვადასხვა უცხოპლანეტური რასა და განზომილება ჩითავს. და რაღაცა ბაბუის და თავის შვილიშვილის ურთიერთობა ძალიან კარგად არის წარმოჩენილი, მიუხედავად იმისა, რომ ეს ბაბუა ზოგჯერ ძალიან ნაბოზარია შვილიშვილის მიმართ. ბიჭი, კარგად წარმოჩენილი ერთი არის, მაგრამ მეორე არის ძალიან როგორი ურთიერთობა, იცი? Wicked როგორ აკარტულად. აუ, ბოროტი. ანუ დამახინჯი კი არა და მოლან ისეთი არა რეალურად ბაბუაზე ჯული ერთად ურთიერთობა არ უნდა კონდეთ ეგეთი ურთიერთობა. ანუ მან ერთი სერია, სადაც ალტერნატიული რეალობა პილოტში იმას რო ებაზრება შეჭმა რო ისხარო. დაუნი ხარო რა, ტყვილად უგექნება იმედიო, იმენა ჩემს გარეშეო დებილი ხარო, მაგრამ მე მაინც იმას ვიჩალჩებო რომ ცხოვრება ისეთი კონ საუსე იყოს შენ ცხოვრება თავ გადასავლო. ანუ მან ერთ სერია, სადაც ალტერნატიული რეალობიდან ჩდებიან სხვა Rick and Morty-ები რა. და მან რომ ებაზრება რომ რეალურად იმიტომ დამყავხარო თან რომ ჩემი ფარი ხარო, ანუ ჩემ ტვინის გამოსხივებას შენი სიდებილით ბლოკავო და აუ როგორი გამიტყდა იცი? ცრემლი მომადგა კი ნაყამ ეს ნაფოზარი შატლაგი მეტი, მაგრამ მე რევ თავის თავად
აღმოჩნდება, რომ ეს არა. ისეთი არის რა, ვერ იყო რა, სამაგალითო ურთიერთობა არის. Ну, а моментებში გამოსხივება აქვს ეგეთი რა, ანუ მარტო მორტესთან არა, თავის მეორე შვილის შულთანაც რომ სახელი არ მახსოვს, გოგო რომ არის. მან და ძანთის სერია გოგონ დაიწყეს მუშაობას და ეშმაკიო მამისი დამსაქმებელი. მერე ბაბუამს რომ ჩაუჯონს ამ ყველაფერს და ვებსაიტს რომ გააკეთებენ, სამ წამში გაშობდნენ რომ Google-ი რომ იყიდეს ამ ვებსაიტს და ვсё ნახვი რომ მუშაობს ყველას. მოგეთ ყველა სერია ძალიან საკარგო ჩაგდებული სერია არ ქონია პირველ სეზონში ყოველ შემთხვევაში, მეორე ჯერ ამინახავს მეპირადად, მაგრამ რაღაც კარგი ძახიან მარტო. აა სასაცილო არის აბსოლუტურად ყველა სერია. Ну, я შეიძლება არ გაგისტორდეს რა კონკრეტული სიუჟეტური ხაზი რა სერიაში, მაგრამ ამ გართობის პონჩი ერთ-ერთ ყველაზე კაი პროდუქცია არის ბოლო ხანებში, რაც მინახავს, ხო? აა, მე ჩემი საყვარელი ანიმაცია Gravity Falls-ი არის, მაგრამ ერთ-ერთ ფავორიტებში გავუშვებდი რა. Ну, რა სანახავი არის, ანუ არა რა მე არ მინახავს რომ ჟოგინს ნახა და ყლეობა იყო. ხო, ანუ მეც თავიდან მაინდამაინც არ ვიყავი, მაინდამაინც მე თავიდან დადებითად განწყობილი არ ვიყავი მაინდამაინც, მაგრამ საბოლოოდში აღმოჩნდა რომ ამბობ დღის დროის დახარჯვა ამ სერიალზე და რა ველოდები როგორც ნახო მეორე სეზონს. რაღაც ბევრი არ გამოვიდა რეგენ მოძა ლაპარაკი. დიდოდეს არ გვევასება ესე იგავ. ხო, ანუ ჯო, ანუ ეგა რომ სასაცილოა და ძალიან აბსურდული იუმორია, ძალიან რა თქმა კრეატი არის, მოსე თქვა კრეატიული არის. ხო, მეორე სეზონზე, მეორე სეზონზე არ გვინახავს ჯერ არც ერთს, მაგრამ ან მეორე სეზონზე ბაზრობდნენ რომ რაღაც თესლი სენტიმენტები ჩიტავს. ალბათ პირველ სეზონში ამის ნაკლებობა განაპირობებს იმას, რომ რეალურად ხანძლივი საუბარი არ გამოდის ამაზე, იმიტომ რომ პირველი სეზონი არის ჩისტა მარტო გასართობი რაღაც რა. აბა ფასეულობები არ არის რომლის გახილვაც შეიძლება რა. ისე ნიშნავ კომენტარს სერიალი არაკეთებს რა, რომ ზიბულად შეიძლება რაღაც თემა გაშალო რა. ხო, ну ეგ შეიძლება რაღაც მომენტში დადები სადაც არ არის მოკლედ რა. სიმსონები არ სიცმინდეში. აბა. კაი, ვიკამ მოძე გადავდეთ შემდეგ სერიალზე, რომელიც მე ნახე. Gravity Falls-ი ნახეთ. ჯობია. Gravity Falls-ზე რატო გულაპარაკია თამდე? შემდეგ გურას მეც ნახავ. Gravity Falls-ი არის სრულყოფილება. თან მე მგონი უფრო family friendly არის Gravity Falls-ი, ვიდრე აი Gravity Falls-ი არის სადაც ერთი 4 სერია, რომელზეც მენა ჩავიჯუ. შიშისგან. კი. მე პირველი სერია ვნახე და შიშის. არ, პირველი სერია გნომების თემაში არა შეჩემ. თან Gravity Falls-ი არის იმენ პაჩი ერთი 5-5 ჯერ მაქვს თითო სერია რა, ნანახი იმდენად მევასება. და მაგრამ შენ ის ადამიანი ხარ ძილის წინ რომ დღემდე იმას უყურებს? რა ქვია ამ ანიმაციას? სიმსონებს? არა, არა, ბურგერები რომ შევა ზემოდან. კლაუდიის შენზე მიტოს. რუკავა პროჩ. Что вот так вот смочь. Ну и чем фетишია. А, ხო და Gravity Falls-ზე გადავედით, ხმება. Да, да, არ გინდა, არ გინდა. А, გადავდეთ სხვა სერიალზე, Netflix-ის Narcos, ხო? Narcos. Narcos. რომელიც მე ნახავს, რომ ბაჩოს ეთმობა საიტერო დრო, მე უბრალოდ კითხოთ დავუსვა. მოგეთ, აა Narcos არის Pablo Escobar-ზე სერიალი. Pablo Escobar-ი მე დიდი ციტვინ არის, რომ აღარ ვილაპარაკო ბევრი მასზე. და არ არის ეს გენეზის რაღაც როგორ შეიქმნა Pablo Escobar-ისგან Pablo Escobar, ანუ სერია პილოტი იწყება იქიდან, როცა უკვე Pablo Escobar-ი კოლუმბიაში თესლი როჟა რა. აა მარა ვითარდება იქიდან, რომ როგორ და ჩაუდგა სათავეში ყველაზე როგორ გახდა ყველაზე მსხვილი წარმოებელი კოკაინის თელს ამერიკაში, კოლუმბიაში და ზოგადად სოფლიოში. ეს მოგეთ Narcos პილოტი არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი პილოტი, რაც ბოლო ხანებში მინახავს თავის ნარატივით, რეჟისურით, მსახიობებით, პერსონაჟებით. მე ყველაფერი თესლი არა, მე მეგონა პოსტერზე რომ ნახე ობერი მარტელი ეგ იქნებოდა. ობერინი არის დაჟე მეორე ხარისხოვანი პერსონაჟი, ანუ პოლიციელი არის, ნარატორის ნაპარნიკია რა. აჰა, ასაგებია. ანუ თავარ პერსონაჟი არ არის საერთოდ. ანუ თავარ პერსონაჟი ვერ დაარქვა, რა იდეაში თავარ პერსონაჟი პაბლო ესკობარი. ანუ პაბლო ესკობარი მეკვალა მე რატომ გასტავდა, რა გწდებოდა ეგეთ. არა, პაბლო ესკობარი არის იმენა უშიკარნესი კაცი, ის არის ელიტ სკვადი გაქვს რა. ის რომ არა რაღაც სამხრეთ ამერიკული ფილმი რეიდის პონჩი არ მოხდა. მაგის რეჟისორი არა, რობოკოპის რეჟისორი? კი, და Narcos რეჟისორიც ეგა. აა, გამოიჭედა თავი რობოკოპის მაგრამ. კი. ხო და ან ძალიან საინტერესო ნარატივი არის, პირველ პირში ყובה უშუალო მოქმედების ეპიცენტრში მყოფი ადამიანი, ვინც არის პოლიციელი,
პატრიოტულ გზობებით ახსავს ე, რომელიც ამბობს, რომ როცა პერლ ჰარბორი დაბომბესო, მამაჩემიო სადაც ორეგონში თუ სადაც ცხოვრობდა მოკლედ და საერთოდ არ ეხებოდაო რა პერლ ჰარბორის თემა, მაგრამ პერლ ჰარბორის დაბომბვა ნიშნავდაო, რომ ის ბოზიშვილებიო შემოიჭრნენ ჩვენ ტერიტორიაზეო რა და მე ყველას და ყველას მოქალაქეს დაგვარტყესო რა, ყველა ამერიკელს დაგვარტყესო რა და მამაჩემო თავის ვალა ჩათვალაო, რომ ჩაწერილიყო ჯარშიო და წასულიყო ამას. ამერიკელია პერსონაჟი? ხო. ამას პოლიციელი არის ნარატორი რა. და წასულიყო ამას წინაო საბრძოლო და რა და მეო ჩემი თაობის ماشي ჩემი ეგეთი ჩემი ომი ეს არისო? ხო, ჩემი ომი ეს არისო, რომ ჩემ შვილიო, ჩემი ცოლიო და ქვეყანაო დავიცვა ამ კოლუმბიიდან შემოსულიო ნარკოტიკებისგან რა. ხო და ანუ ამის მერი არის რამდენიმე წამში სამონტაჟო ჭრა ერთი წლის შემდეგ რა, სადაც ამბობს რომ ძალიან მალე გამიქრაო ეს პატრიოტული გზნობა მას შემდეგ რაც ჩავედიო და ნახეო რა ყლეობას რეალებდაო რა აქო. აუ ერთდროულად არის რეალისტური თავის ხრობაში ძალიან სასტიკი არის, ანუ ის შელამაზებული არ არის რა არაფერი რა, ანუ რეალურად პაბლო, ანუ პაბლო ესკობარის რომანტიზაცია კი არ ხდება, მაგრამ რაღაც დეტალებში პაბლო ესკობარი იმდენად თესლი როჟა არის, ანუ იო ვაჟკაცი არა. აი პაბლო ესკობარი ანუ ამ ყლეზემ კიდია რომ იდეაში პაბლო ესკობარი, პაბლო ესკობარის შესახებ რაც ვიცოდი სამ სერიალს ყურებს დავიწყებდი, ერთ-ერთი ანუ პატივსაცემი რაც ვიცოდი იყო ის რომ პაბექში რო იყო პაბლო ესკობარი, ყავდა შვილი და ან ცოლთან შვილთან ერთად, შვილებს შეციუდათ რა და რომ გაეთფო დაწვა 2 მილიონი დოლარი. და მე მაგრამ რამდენი მილიონი დოლარი ქონდა სულ? Ну, рау дедис ауэтში, დედის იმაში რა ქვია, დივანში ქონდა შენახული 1 მილიონი. მე აუ მაგის ძალიან ეს რეკლამა გააკეთეს სერიალის პონჩი რა, არის პოსტერი, შუაზე გაყოფილი არის დივანი რა, აქეთ არის ნახმარი მხარე დივანის, აქეთ არის ახალი მხარე რა დივანი. ახალ მხარეზე აწერე IKEA რა, new couch და 800 დოლარი რა და აქეთ პაბლო ესკობარს გავარჯა მილიონი დოლარი. ანუ რამადებს რაღაც breaking bad-თან ხორავს ან პარალელები. არა, ანუ აი კაკრას ეგა არა, breaking bad-ს უნდა ელოდო რა, როდის მოგიტანს რა. ეს არის პილოტი და ანუ ისო პილოტს უყურებ და მორჩა რა, ანუ აი რა კუთხით შეიძლება არ დაგაინტერესოს ვერ ხვდები დაჟე რა. ა ყველა ვარიანტში ქუკავს რა. მდინად საინტერესოდ მიმდინარეობს თხრობა რა. ა პერსონაჟები იშლება ძალიან კარგად. ან პირველ სერიაში ან მე ორი სერია მაქვს მარტო და ნაკი ამ თლიან სეზონი არ მინახავს. როგორც აღნიშნა ეს ფუფუნებაში ცხოვრები ჭობს ბევრი დრო არ აქვს რა. ა ხო და ა პირველი ორი სერია არის ერთი მეორეზე კარგი პილოტია. ოღონდ ხო Netflix-ის ამ ყველა დევს ხო უკვე? კი, ყველა დევს. ამ გამწერი მოხდა. ა ხო და საინტერესო არის ძალიან ბევრი კუთხით. გარდა იმისა რომ პაბლო ესკობარის და ზოგადად ამერიკაში და სოფლიოში კოკაინის გავრცელების საკითხ კარგად განავრცობს და ინფორმაციული არის და თან ანუ ისეთ ინფორმაციულია რომელიც ზედმეტად არ არის დაყნობილი ფიქციას და არის დაყნობილი ფაქტებზე, რეჟისორი აკეთებს ძალიან საინტერესო კომენტარებს როგორც ამერიკის შიდა ისე გარე პოლიტიკაზე, ძალიან თესლად ეჯმევა რეიგანის რეჟიმს, ძალიან თესლად ეჯმევა სხვა კორპორაციებს, ან პირველად შემოდინება რომ დაიწყო ნარკოტიკების რა. ერთი წლის განმავლობაში ამერიკიდანო გავიდაო 8 მილიარდი თუ ზუსტად 8 მილიარდი დოლარი კოლუმბიაშიო რა. და ანუ თან დოკუმენტური კადრებიცაა რა გარეულ. და ყველა ამერიკის ყველა სხვილ ბიზნესმენებმა იმასაც შეხვედრა მოითხოვეს რეიგანთანო რა. და რო შეხვდნენ დაჟდნენ დაებაზრნენ შემიჭოში ხო არ გაქო რა. იმენა მთელი ფულიო იქ მიდისო რა, რამე გააკეთო გაამკაცრეო ნარკო პოლიტიკაო რა, თორემ იმას ხარდაჭერასო შეგიწყვიტავთ და ჩვენ განსუბსიდირება აღარ გექნებაო რა. და მაგის მერე რეიგანიდან მენსი აკეთებენ იმას გამოსვას რა, რომ აი ნარკოტიკები არის ბოროტება რა და რაღაც ჩვენ შვილებს უნდა გაუფრთხილოთ და ამიტომ ამერიკა შევა კოლუმბიაში იმითი რა ქვია ან ნარკო განყოფილებ პოლიციის ნარკო განყოფილების კომანდას გაუშვებენ კოლუმბიაში და იდეაში იწყება ჩისტკა რა, რომ მოხდეს აღმოფხვრა გავრცელების და იწყება ომი რა მაქედან თავიდან
ანუ ნარკოტიკებს ნამდვილად განჩაღებული რომელიც დღემდე მიმდინარეობს, როგორ დაიწყო ის ამოთხოვი. ხო, როგორ დაიწყო, როგორ გაგრძელდა, ანუ პირველი სეზონი როგორ, ანუ კაი, როგორ თავდება, რა ვიცი, როგორ თავდება უბრალოდ. ხო და მინდა გასპოილერო ასე თვითონ. მან Facebook page-მა. ნარკოს Facebook page. საღო. ხო და ეს ანუ ესკობარი არის ძალიან ისეთი საინტერესო პერსონაჟი. რეალურად რომც არ დაგევასოს რა, ნუ ძნელია ხე დაგევასოს პაბლო ესკობარი, მაგრამ მან რაღაც სცენა არა, სადაც თავფიქრობს აფეთქებს რაღაც რაღაცულას კაცზეის. პირველ ორ სერიაში არა. რაღაც მარც თუნდაც გასულ მომიყო. აა კიდე ერთ სპოილერი. აუ მოგ უყურებ მას პაბლო ესკობარს, რომელიც არის უდე დამოტყურესი კაცი რა. მაგრამ მასტი არის იმენო ვიზიონერი. აი ხედავ, ანუ იმენ ჟან კოქტო არის ნარკოტიკულ თემაში რა, იმიტომ რომ მასტი ხედავს ძალიან დიდ პერსპექტივაში რა, როგორ უნდა იშოვოს ფული იმენ თესლია რა. პირველად რო შეთავაზებით რომ ჩავლენ ამასა რომ ეს კოკაინის თემა არის, ანუ პერსონაჟი კოკროუჩი, რომელიც ანუ რომელსაც ლაბორატორია რა და ებაზრება რომ ესეო რა, შეგვიძლია რომ 8 დოლარად გავყიდოთო რა ეს 100 გრამი კოკაინი და რაღაც ან წარმოგიდგენ რა ხელ ფულს ვიშოვითო რა, რაღაც 100 გრამი კოკაინი 8 დოლარად? ხო. 100 კი არა, 1 გრამი კოკაინი. ხო და ან მან გააზრობს იმას, რომ წარმოიდგინე ჩვენთან კოლუმბიაში თუ მაგნესი ხდიანო, წარმოგიდგენ მაიამიში რამდენს გადაიხდიანო რა. და ანუ როჟა უკვე იწებს, ანუ ის კი არა რომ ჯერ კოლუმბიით იწებს, ეგრევე მაიამიზე გადის რა და გადის უთესლესად რა. ანუ ყველაზე ნაბოზურული ხერხებით რა, მაგრამ ანუ მან პატივსაცემი არის რომ ეგეთი გამომგონებლური ხარ კაცი რა. მას კოკაინი გადააქვს ფეხძიმე ქალებით. იმიტომ რომ ფეხძიმე ქალებს არ ჩხრიკავენო რა, ან მას არ ჩხრიკავენ. და აკლაპებს ამათ 30 შეკრა კოკაინს და გადააქვს ისე რა. და ანუ ერთ-ერთი ანუ გაიხსნება იმ ფეხძიმე ქალს რა, შემდეგ და გაიტყუპება რა ბავშვიანო რა. და ანუ ხოლმე ანუ ძალიან ჟუტკი რაღაცეებს შვება რა, იმ უდი დამოტყნულესი კაცია რა, მაგრამ პაჰოდო არის მე, თუმცა გამისი მეორე მხარე რა, ოჯახთან და მაკაცებთან როგორი არის რა, და აქ ვაფშე მაგარი კაცია რა, იმ დედასთან ამის მოტყნაც ხო არ გეშა. და დედასთანაც ცოლთან სუბორდინაციაში რომ იმენა ძალიან ჯიგარი ოჯახი მე ოჯახეთ და იმენა კაცური კაცა ძმა კაცებთან შიკარნი და რაღაც რა და უცებ აკითხებს დედამოტყნული ნარკობარონი რა. მაგრამ ანუ პატივის თემა შეიძლება წვრილად თქვა, მაგრამ რიდს იწევს რა, რო უყურებ ანუ ხვდები რომ პაბლო ესკორს ამე რომ გადაყროდი, რამხელა ძალაუფლებაც არ უნდა ქონოდა, თუ ხით დაგაგდებდა რა. და თან ძალიან შეკანა და შეჩორეს თავარ სახი, იმიტომ რომ მასტი არის როგორი როჟა, იცი მომენტებში არის პროსტა ვიღაცა ხანიგა რო შეხედა იმე ჯაგა მასტი და მომენტებში არის აი ყვერები რო აგითამაშდება რომ აი მე დედა რა, აი კონტაქტი არ მქონდეს ოღონდ ამასთან და ყველაფერს ვიზამ რა. ხო და ანუ სულ უფრო ანუ ამოშტერიაში უფრო მეტად და მეტად გინდება რომ გაიგო ამის შესახებ რა, რომ აი რაღაც აი ეხანი და აქ როგორ გადაწყვეტილებას მიიღებს რა, ეხლა რა ახერხს მოიფიქრებს რომ კიდე გაიტანოს ნარკოტიკი ქვეყნიდან რა. და აი დასაწყისი სცენა რაცაა პირველი, როცა გამოჩნდა პირველი, ანუ ძალიან კარგად არის საწყობილი რა, როგორ უნდა გაგაცნონ პერსონაჟი რა. და მოლთ კოლუმბიის საზღვარზე გადმოაქვს ტექნიკა არალეგალური და გააჩერებს პოლიცია რა, მოგეთ რაღაც განყოფილება არის ტიპა კოლუმბიურ FBI და ანუ ამის პოლიციელები მიულენ რა ამასთან რა და გადმოაჯვიოთ რაღაც ანის ელაპარაკებია რა და ხოლოს გა ამის წოლი უნდა რომ აზე ხართ თქვენ ვარ შევისებაზრებით რა და ეს პოლიციელები აზრობა ჩვენ უძმაო ისეთ ხლეები კი არ ვართ ქრთამზე რო იყიდებიან პოლიციელებიო რა, ჩვენ ხელფასით ჩიკარნი გვაქვს უძმაო და იმერა პატივსაცემთო რა ამ სამსახურსო რა და მან და ბიჭო აი მე ძალიან დასტოინად გადმოდის ეს კომპარი იმერ ყველაფერს იმას უზამს გადაუხსნის ბაგაჟნიკს გაუხსნის და აჩვენებს რა რომ არალეგალური ტექნიკა გადააქვს რა, ძალიან თავდაჯერებული არის და რაღაც ხოლმე ხარ ესენი მომენტში შეო ეხა უნდა დავაყადავთ ესე გამოაჯვიოს ციხეშიო რა და ბიჭო უცებ მასტი გაუძროს ყველა პოლიციელის სახელი იცის ზეპირად რა. ანუ მასტი არის იმენა შესწავლი აი ან მაგიტო არ თეს როჟა რომ ის კი არა პროს ძალაუფლება მაქვს და ყველაზე მკიდია რა. გუსტავო გამახსენდა მისი ობრაიქი მედიდან რაც გავსი ნასწავლი როჟა რომა თეს. ხო, მაგრამ ან გუსტავო უფრო პატარა მასშტაბის როჟა არის ეს კობერტან შედარებით რა, გაცილებით. ნუ, ხარ.
ხო და ანუ ამათ ანუ ანუ მას ერთ პირველში სტრატეგი რა, ანუ სანამ რაღაცას გააკეთებს უკვე მას მაიცის ყველა სხვა შესაძლებლობა, რომელიც შეიძლება დაბრკოლება აირიდოს რა. და ანუ ამ პოლიციებს ეპაზრება როგორც ჯერ ყველა სახელებს ხო გაუძრობს რა, შეჭება და მე როცა გუწყობს რაღაცა დედა შენმა ხო რაღაც რამდენიმე კვირის ოპერაცია გაიკეთა რა, რაღაცა მივალთ ამ დღეს და ყვავილებს მიუტანთ რა. აბუ ეს ხომ არ უნდა დედაზე გელაპარაკო. ხო შეჭება და რაღაცა რაღაც შენი ცოლი რა ლამაზი ქალია და შენ ნაკლეს თაღასაკეთებს ეს პოლიციელს ეუნება რა და რაღაც ის ვიცით რომ სახლში ტოსტერი არ გაქვს და ამ დღეებში შეიძლება ავიდეთ და აუტანოთ რაღაცა, ხო ესე ყველა დაიზმენდება რა. აი თუ ამას უყურებ შეჭება და ყალეუდები რა, რომ ბასტი არის იმერე გენიოსი რა, მიუხედავად იმისა რომ არის ერთ-ერთი ყველაზე დედამოწყვლი როჟა კაცობრიობის ისტორიაში რა. ანუ ხოდა ყველანაირად ხოდავს რა, პერსონაჟებით ხოდავს, ისტორიით ხოდავს, კმედებით რაც მიმდინარეობს, ანუ ისე ძალიან შიგან პერესტრალკებია გაკეთებული, იმიტომ რომ რეჟისორი მინცა ელისკოა და აქ გადაღებული, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე კაი ექშენ ფილმი არის. ხო ზოგადად მაგოჟა ძალიან ხო შენ ექშენ ფილმებს გადაღებული როგორც ვიცი და ამიტომაც დიდი იმედით ვიყავი განწყობილი რობოკოპის მიმართაც. მაგრამ მან საორო პროდიუსერების თემაში ჩაიჭვა და იმიტომ რომ აშკარად კაცი ძალიან ნიჭიერია რა. ხო გავ შენ რა გაინტერესებდა რა? მეტი არაფერი ორ სერიიდან გამომდინარე თუ 20 წუთს გამოვაბაშე გზა ლაპარაკი პაბლო ესკობარზე, ესე იგი ფირს ნახო ნამდვილად. ხო და თან ეგარ რო პაბლო ესკობარი არ არის მარტო ერთ-ერთი პერსონაჟი რომელიც ამხელა ინტერესს გამოიწვევს რა. ანუ ვინმე დადებითი პერსონაჟია, ვინც საინტერესოა. კი, ნარატორი. ანუ ვინც ანუ ისტორიას ვინც გიყვება რა. ანუ ეგრაც მოგიყევი რა, როგორ გადაწყვეტს რომ ამას ებრძოლოს და მე როგორ ნანობს რა. მაგრამ მაინც ებრძვის? კი, ანუ არ არჩე და ანუ იუმორისტულად ძალიან შიგარნი არის. ეს თავმთავარ პერსონაჟი ცოლს როგორ გაიცნობს, არის ძალიან თესლი სცენა რა, ბარში არის ამ მაგაცები რა. და როგორ გოგოზეუნებენ, ეს მთელი ტრაგზე გიყურებდა რა. და უეჭველი უნდაო რომ მოტყნაო და მიდიო და ეს მივა და ინგლისს უფრო მაგრამ ესე კიდია რა, ვაფშე არც გამოუხედავს ამისკენ და რას მე ერთხე პოლიციელი ვარ და გიხვეწები ზ მაგაცემა გამიჩერდეს და ნომერი მომეციო რა და ეს გოგოს ماشي ფეიქ ნომერს მოცემო რა და კაიო და მივა ამათა აა ნომერი მაქო რა და მე დაარეკავს ვაი და ფეიქი არა და აღმოჩნდა რომ ფეიქი არა და უცებ შემდეგ კადრია უკვე სოლია ეს რა ის და შვილი ყავს ამასთან რა ან მაგი იმოზნობა კი კი ან მოგლც და ძალიან დაბალანსებული არის ყველაფერი ან თავისი სისასტიკით რომელიც უნდა ახასიათებდეს ამ მედიუმის ფილმს, ძალიან კარგი და რეალისტური პერსონაჟებით და პერფორმანსებით, საინტერესო ისტორიით, რომელიც იშლება არამხოლოდ რაღაც უკავად კოლუმბიაში და არამარტო ამ ნარკო თემაზე, არამედ რაღაც სხვილ ასპარეზზე, რაც არის მაგალითად ამერიკა და დამოკიდებულება ამერიკის სხვა ქვეყნებთან, იმიტომ რომ თან იმას აკეთებენ ძალიანში ამერიკას რაც შვევია, რომ თავიდან დააბანდოს ისეთ პროექტებში ფული, რომელიც საბოლოოდ მათ წინააღმდეგ ამხედრებული გამოდის რა, პინოჩეტზე მიდის რა ბაზარი რა, რომ პინოჩეტი როგორ მოიყვანა ხელისუფლებაში და მე როგორ მოუხთა, როგორ მოუბრუნდა ეს საპირისპირო დრო, იმენაგუსებ როჟა აღმოჩნდა ძალიან დედამოწყვილი და მანიაკი მკვლელი რა, მომაზენ დედა მოუყვა ჩილეს. ანუ ძალიან შიკარდი სერიალი არის რა. ახლა ცოტა უცნაური ტრანზაქცია ექნება ადანაც აბლო ესკობარზე საუბრობთ და უნდა გადავიდეთ ტერი პრატჩეტზე, სადაც ერთი იქაც მეორე. ხო, ანუ ორი სულთან განსხვავებული პიროვნება. ხო, ტერი პრატჩეტი ესე ავტორია, რომელზეც შემიძლია ედროულად თქვა, რომ ძალიან ცოტა წიგნი მაქვს საკითხული მისი და ამავე დროს თქვა, რომ მისი 10 წიგნი მაქვს საკითხული. ანუ მე სამი. ორი მახსოვდა შენ მქონდა საკითხული. აა, შენ გუდომენსაც თვლი? ясно, გუდომენსაც თვლი, რას ქვია? გუდომენსით გაიცანი. ხო, ანუ გუდომენსით გაცნობა საკმაოდ კარგი გზა არის, ტერიბაჩეთს გაცნობ, რადგანაც მისი ერთ-ერთი ყველაზე კაი წიგნია და ამავე დროს ნიუ გეიმანის ერთ-ერთი ყველაზე კაი წიგნიც არის და ნიუ და ეგ არის ერთადერთი წიგნი, მე რაც წამკითხო, სადაც ორი ავტორის კოლაბორაცია არის და დეტალურად გზნობ ყველა დიალოგში, რომელი ავტორს ეკუთვნის. ხო, ანუ თვითონ დაწერის ისტორია საკმაოდ საინტერესოა, 30 წერდნენ ანუ ღამეს ატარებდნენ ერთმანეთში საუბრისას, რაღაც დაურეკავ და ეს სცენა როგორ დავწერო, რაღაც ორი თვე გავდო და აჰა, ეს სცენა ასე უნდა დაწერო და მაშინ სად იყო ჩათი და თესლი ინტერნეტი, როჟები რაღაც ღამის ორ საათზე ქუჩაში გავდი ტელეფონით დავურეკავდნენ ერთმანეთს და ეს შემდეგ. ანუ ცნობილი ავტორი მაშინ ნიუ გეიმანი არ იყო, ტერი პრატჩეტი მაშინ იწყებდა მოხოდვას, ასე რომ ვთქვათ, დღესდღეობით ორივე, ნუ
ტერიპაჩა ბიზამთოხოთ გარდაიცვალა, მაგრამ ნილ გეიმანი ხო ტერიპაჩა ყოველ ბრიტანში იყო მეორე ადგილი. ხო ყოველს გაიბადა. აა სანამ გამოჩნდებოდა ჰარი პოტერი და მოკლედ სექტა სანამ გაჩნდებოდა პოტერი პოტერების მამდე ტერიპაჩა ყოველს გარდაიცვალი ავტორი იყო, ან ხო ბრიტანეთში ზოგადად სოფლიოში. აი მოდი მაშ გუდომენსი დავიწყოთ და მე დისკოლზე გადავიდე. კაი, გუდომენსი დავიწყოთ, გუდომენში კარგად, ანუ კარგად იგრძნობა ედროვოთ ტერიპაჩეტის აბსურდული იუმორიც და ნილ გეიმანის რა იგრძნობა? ატმოსფერული გოთიკურობა. უკეთესად ვერ ვითხოვდი. ანუ გუდომენსი არის გუდომენსი არის ბიბლიური მასშტაბების წიგნი. Ну, почти библия არის. Und მას არ უნდა ერთხელ საკრაულურ ტექსტს. Ну, ау, მე ასე მოხსენე. გუდომენსი არის პროფესია. წინასწარმეტყველი, აგნეს ნატერის წინასწარმეტყველი. გახსოვს სახელი აგნეს. აგნეს ნატერის სუსტი წინასწარმეტყველება. სუსტი წინასწარმეტყველება და ეს არის ყველაზე, ანუ ხო არსებობს რა ბევრი სცენარი, რომ გამის შესახებ თუ როგორ შეიძლება დამთავრდეს ცხოვრება დედამიწაზე. არმაგედონის ბევრი ნაირი სცენა კინოში თუ ლიტერატურაში ნანახი. ესა ერთადერთი სცენა, რომელიც კითხვის დროს განხორციელდეს, რომ რეალურად დადგეს არმაგედონი. ანუ იმდენად სასაცილო არის პირველ რიგში, რაც თავად ჩემიანს თავად პლუსიაც არის ამ იუმორისტული მედიუმი, იმიტომ რომ აი გვერდი არა, რომელზეც არ გაგეცინება რა. ა პერსონაჟების სახელებიდან დაწყებული, მათი დიალოგებით დამთავრებული, ანუ კომუნიკაციის საშუალებები, ანუ ერთ სცენარი, სადაც დემონი ანგელოს უკავშირდება რადიოს სიხშირით, ფრედი მერკურის ხმით. ანუ ფრედი მერკურის ხმით და განზელა. ანუ რა ქვია ბიჭო იმას ანგელოს? აუ ძალიან ის მოსახელებია. მოგეთ ერთ-ერთი თავარ პერსონაჟი მიდის მანქანით, უსმენს კუინი სამბარი თუ ლავს და უცებ ფრედი მერკური უცხებს ამას პირდაპირ ბაზარს. ფრედი მერკურის ხმით. შუა სიმღერიდან. და ანუ ეგრეთ იქნება კომუნიკაცია რა, ესეთი კრეატიული და სასაცილო და ფრედი მერკურიზე მეორე სასაცილო ხუმრობა თიგნში არის, რომ ნებისმიერ დროს, როდესაც კასეტას დებს ამ რადიოში, ყოველთვის ისმის ფრედი მერკურის სიმღერები. ნებისმიერი კასეტა, რომელიც მანქანაში იდება 3 წლის განმავლობაში, ჩადოსნურად იქცევა ფრედი მერკურის Best of Queen-ის კრებულად. ძალიან აი ასეთი იუმორით არის გაჟღენტილი მთელი ფილმი და აი ხო ან აქ არის ან ისეთი ცნობილი პერსონაჟები, რომელიც ახლებურად არის ნაჩვენები და არის ყველა ისეთი სხვილი კალიბრის და ყოველი პერსონაჟი. მაგალითად არის ანტიქრისტე, რომელიც არის პატარა ბავში, რომელიც პირდაპირ გადმოყოფილია ომენიდან, ოღონდ შეძენილია, შეძენილია იუმორისტული მახასიათებლები, რომელიც არის ბავშვური როჟა, რომ მე გაგისწორდება რა ეგეთი ანტიქრისტე. ზაღლი იყო სახელად, ზაღლი ყავს, რომელსაც დაარქვა სახელად ზაღო. იმიტომ რომ ვერ მოვიფიქრებ სხვა სახელს. ახო თუ ანუ ამას გარდა არიან ანუ მოდი ანუ ეს აგნეს ნატერის წინასწარ აგნეს ნატერი რეალურად არ არის პერსონაჟი, არის უბრალოდ წინასწარმეტყველება, რო არსებობდა რაღაც აგნეს ნატერი, რომელსაც წინასწარმეტყველება, რომ მისი შვილი არის პერსონაჟი ერთ-ერთი, რომელიც ღირს ის უნდა დამს მოხდეს არმაგედონ, არის სიკვდილის 4 მხედარი, ინაგიდა ეგეთი ისეთ პერსონაჟი. ანუ ეს თავი ანგელოზი და დემონი, დემონი რომელსაც რეალურად არ უნდა რომ სამყაროს დასასრული დადგეს, რადგანაც მისი აზრით ეს სამყაროს დასასრულა ეს ძალიან ბანალური და ანუ ციგნების თემაზე რა არის გამახსენე რა რაღაც შეგარობაში თო თვითონ ეს ანგელოზი მუშაობს ციგნების ციგნების მაღაზიაში მუშაობს და ანუ ბევრი შუტები იჭება მან მაგის თავზე რაღაც სხვანაირად კონკრეტული არ მახსოვს, მაგრამ მე იმაზე ვგადავთ რომ ეს დემონი, ვინც არის ეს მთავარი პერსონაჟი, არის პროგრესულად მოაზროვნე დემონი და მის კოლეგებს სხვა დემონებს არ უყვართ. ეს ადამიანი, ეს ძველი დემონები ისევ თავისი კლასიკური გაგებით მუშაობენ, ანუ ადამიანების გულში რაღაც ბოროტებას დებენ, რომ და ეს თავი რა ქვია, კრაული ქვია. Ну, კრაული ქვია. კრაული. ანუ ისეთ რაღაცებს ამ კრაული. ანუ ასეთ რაღაცებს იფიქრებს. სა თვითონ ადამიანების გამოგონილ რაღაცებს მათ საწინააღმდეგოდ ამუშავებს რა. ანუ მაგალითად რაღაც ჰაივე როგორა ქართულად, გზატკეცილი, ისე შექმნის ამ გზატკეცილს, რომ ყველა მუდამ საცობში იყოს გაჭედილი, ტელეფონის ხაზები როცა ირევა
აი როდესაც ტელეფონზე ლაპარაკობ 90-იან წლებში და ვიღაცა ხმა სხვა ადამიანს ხმა ისმოდა და უიხაზები აირია, მაგის გაკეთებულია ეგაც, ანუ ადამიანებისთვის ადამიანის ნერვების მოსაშლელად და რაღაც ნეგატივის შესაქმნელად ყველაზე პროგრესულ მეთოდებს იყენებს. მე კრეატიული დემონი არ. ხო, ანუ კრეატიული დემონია და ანუდან იბრძვის იმისთვის, რომ მიუხედავად თავისი სამსახურისა არ დადგეს სამყაროს დასასრული. მოგელთან უდომესი არის. ძალიან სასაცილო, ძალიან საინტერესო, ძალიან სათავგადასავლო და დაწერილი არის ისე, მარტივად კითხვადი არის ძალიან. და იმდენად უშუალო თხრობა მიმდინარეობს ციკში, რომ სულ გაქვს ის შეგრძნება, რომ რეალურად აკვირდები მიმდინარე მოვლენას. ხო, ეს ზოგადად ძიაზე ვაბაგოთ გეიმანის ახასიათ. ხო და ანუ ეგ გეიმანის ახასიათ უნდა პრაჩეტის, ანუ მე რას მაგ დანარჩენი ორი წინ დაგეთქული, ანუ ეგ არ მქონია რა. ანუ რაღაც ანკმორფორკი. ხო ანუ ეგ ბაზენ აქვს ის უკითხობი, რომ აი ვсё, ანკმორფორკში ვარ და აზრი მის სვინდი და ძავის კიური ჩითავენ აქ და თუ ეს პრაჩეჩი ეგეთი გზნობა ცოტა გვიან მიმდინარეობს, როდესაც ბლომარციგნებს წაიგითხავ, რომელიც ერთმანეთს კარგად ემეოა და ერთ დიდ ორგანულ სამყაროს ქმნის, უკვე მაშინ გზნობ თავს რაღაც ამ სამყაროს ნაწილად, თუმცა გეიმანი ეგრე ყოველ თავის ციგნში. ხო, ანუ პრაჩეჩის გასნობს გადაწყვეტ, მე მგონია რომ უდომესი ჯობია დაიწყება, იმიტომ რომ ან დისკორდი იმდენად სპეციფიური კომპლექსური რაღაც არის რა, რომ ან დისკოლდით დაწება, ისეთ მომენტში დისკოლდს დაწყო, უნდა დავთავრო დისკოლდ. და გუდომეზე ან წაკითხოს ან მოაცრება, ან ამიტომ დისკოლდს დოხუია ტიკი. ხო, დისკოლში არის 40 წიგნი, 40-ზე მეგონი 51-ია, ან ბოლო წიგნი ახლა გამოვიდა, რაღაც 51-ზე თუ არ ვცდები. ხო, დისკოლში რა ხდება? ანუ არის აბსურდული იუმორის ზეიმი. შეიქმნა პირველი რაღაც 90-იან წლებში, დასაწყისში და 80-იან წლების ბოლოს, შეიქმნა როგორც ფენტეზი კლიშეების ღადაობა, გაღადავება. ტოლკინის მერე ახლა იასნა ყველა ფენტეზი ავტორს უნდა რომ ელფები, დვარფები და ასე კეთილი ბოტის ნამდე ბრძოლა გაეჩაღებინა, ამ ყველა ერთ-ერთი რაღაც აკეთებდა. რაღაც მობეზდა ესა, მოდი გავაღადავებო ამასო და აღადავებდა ამაში მეგი 30 წელი, ბოლოს იმდენი აღადავ რომ თავისი ფენტეზი ჟანრი შექმნა, რომელიც არის აბსურდული იუმორი, რომელშიც მასთან ახლოს არავინ არ მივა. ამ 40-ივე წიგნში, ან ყველა წიგნი არის თვითყოფადი დამოუკიდებელი, მაგრამ ამავე დროს ეგმევა ერთმანეთს, ზოგიერთი არკა. ან პერსონაჟები ყვეთენ, ისტორიები ყვეთენ ერთმანეთს. თითქმის 40-ივე წიგნში არის, თუმცა ანუ ის ბაზარი არ არის, რომ ერთ წიგს კითხულობ და აუცილებელი არის, რომ რაღაც მეორე კომიქსს აკითხულობ, რომ გაიგო რეალურად რა ხდება რა. ან ყველა პერსონაჟი მიუხედავად იმისა, რო შეიძლება ეს პერსონაჟი ამ ციკში პირველად არ გამოჩნდა და ამის გენეზისი ეხლა არის წრები და ხო ან უკვე არსებობდა ეს პერსონაჟი სხვა ციგნებში, ამ ციკში რო კითხულობ ეს ის ბაზარი არაა, რომ ვერ გაიცნობ ამ პერსონაჟს რა. ან ჩვეულებრივად ყველა ციკში, ნუ მე ისაუბრებს ის ყველა მასაკეთ. ყველა ციკში ან მარტივად არის გადმოცემული თუ რას წარმოადგენს ესა თუ ის პერსონაჟი. ხო, ძალიან როგორც რაღაც გაბერილი არის თითო პერსონაჟი, რაღაც מחასიათებელი, ანუ რინცვინდი, რომელიც არის ყველაზე ლუზერი ჯადოქარი მთელ მსოფლიოში, რომელიც მარტო ერთი სპელ, როგორ აქ ქართულად, შელოცვა. შელოცვა, რომ ერთი შელოცვა იცის, მაგრამ ამ შელოცვა შეუძლია სამყაროს განადგურება, მაგრამ არ აქვს უცე შელოცვა, მის ტვინში ტრიალებს და ელოდება დროს, როცა თვითონ გამოვა. ესეც საყოველთაო და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პერსონაჟი არის, რომელიც ხშირად ჩნდება. Two Flowers, რომელიც პირველად ჩნდება რისვინთან ერთად, ტურისტია სხვა კონტინენტიდან, რომელიც აბსოლუტურად სხვანაირია და დისკოლდის თავი ანკმორფოქში ჩავა რომ და თან დაყვება ყველაზე თესლი რაღაცა, თან დაყვება ფეხებიანი სკიური. სკიური, ლაგეჯი, ანუ სადაც მისი ნიუტები დაძა და ყველაფერს ჭამს ეს სკიური. ანუ თავის პატრონს იცავს ყველაზე ერთგული ძაღლი უძა, ყველაფერს შეჭმა შეუძლია, არაფერს არ შეუძლია მისი გაჩერება. და ამიტომ ამ სამს ვილაპარაკობს, იმდრო პირი არ აქვს. მაგრამ პირი სახეც არ აქვს, მაგრამ ეს მომენტი სკიურია, რომელსაც პროსტა ბევრი ფეხი აქვს რა. მაგრამ ეს მომენტი ერთ-ერთ ყველას დასამახსოვრებელი სასო პერსონაჟი ვერაც ამკვირდებოდა. თან რინცვიდი ერთ მომენტში უყურებს ამას და ამას რომ მიყვება იმის რომ სკიურია და სახე არ აქვს, მისი გამომეტყველებით მაინც ხვდები რომ გაბრაზებულია.
ანუ ესეთი საყვარელი პერსონაჟი ჩემი კიდე არის სიკვდილი, რომელიც თითქმის ყველა ციკლში შეიძლება მიშინ, შეიძლება რაღაც ეპიზოდური როლი ქონდეს, რაღაც გამოშდეს, ამას სიკვდილია სტანდარტული სიკვდილი, ისეთი ტრადიციული სიკვდილი, ცელის. ანუ ვიძზე სტანდარტული, მაგრამ სიკვდილს რაღაც გამოარჩევს არის მისი საუბრები თავის პოტენციურ სხვერფლებთან. თან ყველა, როცა ყოველთვის სიკვდილს ლაპარაკობს, დიდი ასოებით წერია ყოველი სიტყვა, ნუ ქართულშიც დიდი ასოებით წერია, მაგრამ ინგლისურში ახლა capital letters აქვს და თან თვითონ სიკვდილის კონცეფციაც დანთესაც არის გაკეთებული, რომ მოდის და მიყავს, სად მიყავს. ყველა ეკითხება სად მიდივარო და ჯოჯოხეთში მოხვდები თუ 60-ეშიო, ანუ და შენ როგორ გონიაო. და იმის მიხედვით თუ როგორ განსჯი საკუთარ თავს ეს ადამიანი, იმის მიხედვით ხვდება იქ სადაც მას ეკუთვნის. ანუ რეალურად ის მომენტია, რომ თვითონ ბოროტი ადამიანებიც ხვდებიან, რომ რაც მათ გააკეთეს, დასჯის ღირსია და საკუთარი სინდისი ქეჯნ და სინდისის ქეჯნა არის მათი ჯოჯოხეთი. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ბრაჩეტი არის კაცრად ფენტეზი ავტორი, აი საიფაი რაღაცებს დაწერილი აქვს, მაგრამ რა თქმა უნდა დისკოლდი ფენტეზია. დისკოლდის სიგნები არის ყველაზე ახლოს რეალობასთან და ეს პოლიტიკური ალუზიები ნამდვილად ბევრია და იმდენად ამ დროისთვის არის შექმნილი, რომ ამ მიუხედავად იმისა, რომ აბსოლუტურად სხვა დროზე, სხვა განზომილებაზე, ზებუნებრივ არსებებზე მიდის ხრობა, ყველაფერი არის სუბორდინაციაში დღევანდელ დროსთან, არ აქვს იმას, რომ 80-იანებში დაიწყო წიგნების წერა, რელევანტური არის დღევანდელ თუნდაც გეოპოლიტიკურ მოვლენებთან, იმიტომ რომ ისეთ მარად პრობლემებს ეხება, რომელიც არასოდეს არ გადავარდება. აბუნდი. ანუ რეალურად რა შეიძლება? ხო და ანუ მას ლაპარაკობდი? ხო, რამდენად რეალისტური ფენტეზია. ხო, რეალისტურია და ძალიან ბევრი სოციალური კომენტარი საკუთარი. ანუ ყველანაირი სოციალური კომენტარი, ფემინიზმზეც, რაღაც ძალადობაზეც, პატრიარქალურ კულტურაზეც, ომზე, ამ მშვიდობაზე, ყველაფერზე აღწევს აქცენტს იუმორით, რა თქმა უნდა, რა. ანუ ძალიან ბევრი ალუზიები აქვს, რეფერენსები აქვს უამრავი, პოპკულტურიდანაც და ამავე დროს კლასიკური ლიტერატურიდანაც. ძალიან დიდი კრიტიკა მიდის რელიგიის. ო, რელიგია. ანუ ერთი წიგნი აქვს Little Gods, Little Smallgods, ამ ახსოვს ვიდეოს სახში. მანდარენ კლიანად რელიგიის კრიტიკას არის მიძღვნილი მთელი წიგნი. პირველ წიგში Color of Magic არის ერთ-ერთი ეგეთი შიკარნი ეპიზოდი, სადაც ყვება იმის ღმერთების და ათეისტების დამოკიდებულების შესახებ. და საკეთებენ ღმერთები, როგორ იძიებენ ღმერთების შურს ათეისტებზე. იმ ადამიანებზე, ვისაც არ წავს მათ. ყოველ საღამოს ღმერთები ათეისტებთან, ათეისტების სახლებთან მიდიან და ღამე შუშებს უმტრევენ. ქვებს ესმიან შუშებს. ხო და ესეთი ძირითადად გამასხარავების ხასიათი აქვს ხოლმე ყოველთვის, თუ რაღაც რელიგიურ საკითხს ეხება. ეგ რა, მე ბიოგრაფიას გადა არ ვიცხრე პრაჩეტის, მაგრამ გატყობა გამზარებული. ბიჭო, არა, ახლა გამწარებული რა. ანუ ზოგადად ეგ საინტერესოა, გამწარებულზე რაც მითხარი. პრაჩეტს თვითონ ვკითხობ ყოველთვის. ისეთივე სიკეთე გადმოდის წიგნებიდან, როგორც მიაძაკის ანიმაციის ყურების დროს. ანუ კეთილი ბაბუის თაბეშლებას მიტოვებდა, რომელიც ყובה სამყაროზე, რამდენად აბსურდულია სამყარო, რამდენად ცუდი რაღაცებია მასში, მაგრამ ასევე კარგი რაღაცებია, მაგრამ ამავე დროს თუცა გარდაიცვალა ნიუ გეიმონა შუა შეხმეშოთა გულფარო. თუცა გარდაიცვალა ტერი პრაჩეტი ნიუ გეიმონა გამოაყენა სტატია, სადაც ეცა რომ პრაჩეტი სულ არ იყო კეთილი ბაბუა, ის იყო ანუ გაბრაზებული ადამიანი იყო, რომელიც ამ აბსურდულობაზე და სამყაროში არსებულ უთანასწორობაზე აკეთებდა კომენტარს, იყენებდა თავის კომენტარს იუმორს, იყენებდა, მაგრამ ეს იმას ანიშნავდა, რომ ამ რაღაცებზე გაბრაზებული არისო. ანუ ძალიან ჩემცვა ხედვა მთელი ავტორის, მაგრამ მიუხედავად ამისა, ყოველ მის სიგნალზე მაინც რაღაც მეორე წიგნს აქვს გამოხსენე. პირველი Color of Magic, მეორე White Fantastic. ხო, მაგის სადაც მესამე აქტი ბოლოსკენ Dark Towers არ გავს. აუ, არ მახსოვს. ვინს ვინდი რომ იმ სასახლეში რომ შედის რა, მაგიური ქვებსაც უნდა ნახოს, რომ გაიხსენოს თავის სფერი, რომ გადაარჩინოს ანკმორპორკი. შენ დაგთავებ მთლიანად მოწაკეთებული? არა. აბა, რაიც რომ გაქვს. ანუ ეგ ტავერის კონცეფცია რაცაა რა. შეიძლება მე ტავერს მათ პირველ გასტინგერ მოწაკეთებული და იქ ეს რაღაცა არ არის, მაგრამ ვიცი რომ მე გედუჟენია ეს. შეიძლება ანუ თავისუფლად თუ გამოსული იყო მაგ დროს უკვე
გამოსული იქნებოდა ინგმარ უდის გამოსული დაქტაურა, არ მგონია კიდე ის ყოფილი 70-ებში დაიწყო და დაამთავრა 70-ებში დაიწყო, მაშინ კი, მაშინ უკვე გამოსული იქნებოდა ეს 80-ებში დაიწყო სადღაც და 70-ებში დაიწყო ჩემსა ბაზრი 78-ია თუ ზუსტად და ახლა როდი დაამთავრა ურეც ხუთი მეგონი საო მარტინს აჯობა როჟამ ხო ანუ ექო აღარ წერდა ავარიის მერე ა რა მოხდა? აუ ავარიის მერე აღარ წერდა და გადააწყვეტინა გაგზელება იმან რომ უბრალოდ მასტები წერდნენო რომ რაღაც კუდები ერთ წელიწადშიო და იმერ ჩემი ოცნებაა რომ ეგ დაამთავროთ რაღაცეები და ამ რამდენი ადამიანის წავიდა ისევ რომ მე ვერ დაამთავრო ეს ციკლიო და ვალდებულა ჩავთვალეო რომ დაამთავრო. ნიტო მას გამწარებული ნომწერს. აუ ახლა ჯიჯის ანუ კინგზე რა გამახსენდა რომ ახლა ერთი ყველაზე პროდუქტიული მწერალია რეალობა და პრაჩეძე მასტი წელში ორ ციგნ თუ შეგვიძლია მიხედავთ იმისა რომ ციგნებს მოსულობა პრაჩეჯ შემთხვევაში თითქმის ყოველთვის ცერე არის ანუ 200-300 ვიბად რაღაც 150 ვიბადიან ციგნებს ხოსმისი ა მაინც არანორმალურად პროდუქტიული არის მარტო ერთ სამყაროში დისკოლში 40-ზე მეტი ციგნი აქვს დაწერილი ფილმაშათო მისის sci-fi ნოველები სხვა Dark Tower სხვაში ერთ-ერთი ყველაზე კაი ციგნი სიტყვაა რაც ამკითხავს ავტორის ციგნი სიტყვაა გასო ну guys next what тема а Dark Tower შეიძლება მე ლაბარი მაგრამ როგორ ლაბარებს თუ მარტო ის ძიოს მე დაგიქული და მოკლედ Dark Tower-ის პათემა კიდე ა მოკლედ ანუ პრაჩეტი გითხება ყველა ასაკის ხალხისთვის ბავშვებს შეუძა წაიკითხონ და გაიცნონ რაღაც პატარა სიხულელებზე ზასულ ადამიანებს შეუძა წაიკითხონ და გამოიკითხონ სოციალურ კომენტარები და აუზები ან რეფერენსები რაღაც კლასიკური ლიტერატურიდან იგივე შეცვლიდან დიკენსიდან და ასე შემდეგ ანუ საუსი რაღაც თუ ყოველ პატარა წინდის იმენი ხუმრობაა ჩატეული და იმდენი რეფერენცია ჩატებული რომ ამ რაღაც საბადო არის რა შეიძლება დაარჟდეს და გამოიკვლია ყოველი რეფერენცი საიდან მოდის და მიხვდები რამდენად მას რამდენად ნაკიფი იყო ყველაფერი კონდა აბსოლუტურად წაკითხული და ზოგადად ავტორს ინტერესს რომ ბოლო წლებში გადაიღო ორი დოკუმენტური ფილმი რომელიც საერთოდ არ ეხება ფენტეზის ეხება ეთანაზიას და ანუ ადვოკატი იყო პაჩეტმა გადაიღო პაჩეტ მონაწილეობა თავად პაჩეტზე იყო ანუ ეთანაზიის დიდი ადვოკატი იყო, რადგან ალცჰაიმერის დაავადება იშვიათი ფორმა ჰქონდა ალცჰაიმერის და მინდოდა რომ როცა ჩემი დიდო დადგებაო, მინდა რომ მივიდეო რაღაც ჩემი მუსიკა ჩავტოვო, მუსიკებიო და რაღაც მოგუტეო რა, არ მინდა რომ რაღაც ტუნის ფუნქცია დამეკარგოსო და უკვე საკუთარ ტრანსფერ უწინავდეო რა და გადაობა ესაა რომ საკუთარ ტრანსფერ უწინავდი კი არა, ბოლო ორი წიგნი აქვს დაწერილი დიქტატით, ანუ წერა აღარ შეეძლო რა, განამიტომ რაღაც ხელი არ მუშავდა, ბოლოდ რაღაც ტუნის იმ რაღაც ძანება ხელს დაწერეო, არ მიდიოდა წესიერად რა და მანქანას ანუ კომპიუტერთან იჯდა, ელაპარაკებოდა, ის იწერდა და ახოდუ თან როჯაყავდა ერთი რომელიც ყოველთვის ეხმარებოდა და ეგეც ეხმარებოდა წერაში და ანუ რაფერმა გააჩერა ეს კაცი რომ წერა შეეჩერებინა, ანუ სანამ გადაეცლებოდა ბოლო დღემდე წერდა როჟა და ახლა გამოიწვის სწორად აიყო ბოლო სიტყვები აზეო აკვე აიყო ბოლო სიტყვები მაგრამ ტვიტერზე ძალიან თესლად გააკეთეს მაგის შვილმა რომელიც არის ვიდეო თამაშების სცენარის ყველა შორის გატვიტა რომ რაღაც ისე ძალიან სენტიმენტალური რაღაცა თვითონ სიკვილი მისი პერსონაჟის სიკვილი მოდი და დიდი ასოები ტვიტერზე წერია ამაჯობა რაღაც წავიდა რაღაცა აი რაღაც რემი მოადგამზის ხო ახლა პრაჩეტის ღირებულება პრაჩეტის ლიტერატურის ღირებ თავი ღირებ ერთ-ერთი თავი ღირებულება რაც არის რეალ კითხვის პროცესში შეიძლება შეიქმნას დაბჭრობა ძალიან სუბკ ლიტერატურას კითხულობ მარტივად შექმნა სამყაროზე. Ну, реально, прачес გამგონილი არა Discord-ის თემა ეს კუზე ზურგზე მდგარის პროექტი. Ну, ეგ ერთი მომენტია კუზე თვითონ სამყარო. ხო, არა, ხო, ან მაგას ვამბობ რა. ანუ მთელი ეგ ისა, მთელი თქვა კონცეფცია მოკლედ მაგას არ შეუმუშავებია. ა ხო, ან შეიძლება გეჩვენოს იდეაში რაღაც ფანტაზიაშიც ძალიან მრავალფეროვანი არ არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრ არსებულ რაღაცას იყენებს, მაგალითად თუნდაც სიკვდილის ესეთ კონსერვატორული წარმოჩენება როგორიც არსებობს. შეიძლება გეგონოს, რომ ძალიან ზედაპირული არის, იმიტომ რომ ძალიან დიდი დათურთომის იუმორის მხარეზე, მაგრამ საბოლოოდ ციგს პრაჩეს კითხავს რო ასრულებ, რაღაც პონჩი განგაშის გზნობა გეუფლება. იმის გაანალიზებისას თუ რეალურად რაზე ითქულობდი ამ ყველაფერს რა. ა ესეთი მარტივიენიც რამხელა რაღაცა მოგიყვა რეალურად ადამიანს. ხო, ზოგადად თანხმობდა ზუსტად ეს მისი რამდენად სუბუქად იკითხებოდა ციგნები იმოეთ ახალს რომ იყო იმის გამოწვევის მიზეზი იყო რომ ბევრი ჯილდო არ მიუღია ამ ადამიანს მანამდე თავის ხორებაში მიხოლ იმისა რომ ძალიან დაფასებული იყო კომერციულადაც
კრიტიკულათაც გარგოუწრეებში, მაგრამ რაღაც ბევრი ჰუკოდა ნებულად და არ ვარდები ნამდვილად არ აქვს მოგებული. Ну, ის ნაითის წოდება კი მისცეს. ეგ არის. მაგრამ უკა რატომ არ დააბრუნა? კაი კაცი. ბიჭო, ვამთავრებ პოდკასტს, მე აჩხუბით არ დავამთავრე. მოგლეთ, მე გვენი საკმაოდ ეგეთ პრაჩეზე და ზოგადად დღეს, შემდეგ გვირამდე, იმედია შემდეგ გვირამდე. ხო, ჩვენ ფუფუნებაში ოფიცხოვრების თუ მოგცეს იმის საშუალებას რო გამოვნახოთ შემდეგ პრესვის. აუცილებლად ჩავშალეთ პოდკასტს. ხო, კომენტარებში დაგუწერეთ რაზე გინდათ რომ შემდეგ პოდკასტი ზე ვისაუბროთ. ხო.